მეტი ხნის წინ, ინდოეთის ჯუნგლში ცხოვრობდა ერთი ბრძენი და კეთილი ავაზა, სახელად ბაგირა. ერთ დღეს, როდესაც ბაგირამ დინარის ნაპირს მიუყვებოდა, უცებ რაღაც უცნაურს მოჰკრა თვალი. დინარის პირას ნავი ირწეოდა, მასში კი პატარა ბავშვი იწვა. ეს ხომ ადამიანის ნაშიერია, გაიფიქრა ავაზამ. ბაგირამ გადაწყვიტა, რომ პატარა ბავშვი მგლების ოჯახში მიეყვანა. მათ პატარა ლეკვები ჰყავდათ და ავაზას იმედი ჰქონდა, რომ დედა მგელი ადამიანის ნაშიერსაც თავისი შვილებივით მოუვლიდა. ავაზამ ბავშვი მგლების ბუნაკთან დატოვა, თავად კი დაიმალა. ცოტა ხანში დედამგელმა რაღაც იყნოსა. ბუნაგიდან გამოსულმა ბავშვი რომ დაინახა, არც კი დაფიქრებულა. პატარა მაშინვე შინ შეიყვანა. ბიჭუნას მაუგლი დაარქვეს. მაუგლი 10 წელი ბედნიერად ცხოვრობდა ჯუნგლებში. ჯუნგლის ბინადრებმა მაუგლი ძალიან შეიყვარეს. მხოლოდ ვეფხვი შერხანი იყო ის, ვისაც სძულდა მაუგლი. შერხანს ადამიანის თოფისა და ცეცხლის გარდა არაფრის ეშინოდა. დარწმუნებული იყო, რომ დადგებოდა დრო და მაუგლიც დაიწყებდა ცხოველებზე ნადირობას. როგორც ყველა ადამიანი, ვეფხვი კი ამას არ დაუშვებდა. ერთ ღამეს, ამ ამბის განსახილველად, გლების ხროვის უხუცესები შეიკრიბნენ. გლების ხროვის წინამძღოლი აკელა ფიქრობდა, რომ ყველას უსაფრთხოებისთვის აჯობებდა, თუ კი მაუგლი ხროვიდან წავიდოდა. ბაგირამ აკელასა და რამას უთხრა, რომ მას შეეძლო დახმარება. მე ვიცი ადამიანების სოფელი, სადაც მაუგლი უსაფრთხოდ იქნება. მე შემიძლია მაუგლი იქ დავაბრუნო, თქვა ბაგირამ. როგორც კი გათენდა, ბაგირა და მაუგლი სწრაფად გაუდგნენ გზას და მალე შუაგულ ჯუნგლში აღმოჩნდნენ. გაუჩერებლად მიდიოდნენ, შემოაღამდათ კიდეც. მაუგლი დაიღალა და უთხრა ბაგირას: ბაგირა, ძალიან მეძინება, სახლში დაბრუნებას არ ვაპირებთ. ბაგირამ მაუგლის შერხანისა და უხუცესთა საბჭოს გადაწყვეტილების შესახებ უამბო. არ მინდა ადამიანების სოფელში დაბრუნება, წუხდა მაუგლი. ბაგირამ დაამშვიდა ბიჭი, ახლა დავიძინოთ და დილით გადავწყვიტოთ ყველაფერიო. მერე კი ხეზე ასვლაში დაეხმარა. ისინი ხისტოძე მოეწყნენ, ბაგირას უცებ ჩაეძინა, მაუგლი კი იწვა და საკუთარ ბედზე ფიქრობდა. უცებ ბიჭუნამ შეამჩნია, რომ მისკენ უზარმაზარი პითონი კა მისრიალებდა. ეს ხომ ადამიანის ნაშიერია, გემრიელი ლუკმა, სისინებდა კა. მაუგლი ცდილობდა ფეხით მოეგერიებინა გველი. კა თავის დანებებას არაპირებდა. სრიალ-სრიალით მიუახლოვდა ბიჭს და როდესაც მაუგლი მგველს თვალებში შეხედა, ერთიანად მოინუსხა. კა მაუგლის შემოეხვია და მის შეჭმას აპირებდა. კიდევ კარგი ბაგირას გაეღვიძა და მაშინვე მიუხვდა კას ჩანაფიქრს. ავაზას ბევრი არ უფიქრია, ტორი მოუღერა და მთელი ძალით ჩასხო კას თავში. გველი მაშინვე შეეშვა ბიჭს. დილით ბაგირა და მაუგლი ხმაურმა გააღვიძა, თითქოს მიწა იძროდა. აღლუმი, შესახა აფრთოვანებულმა მაუგლიმ. ბაგირამ კი ყურებზე ტორები აიფარა და მოთქმა დაიწყო. ოჰ, ეს დილის პატრულიღა გვაკლდა. მაუგლი ლერწამს ჩაეჭიდა და გაქანდა, უფრო კარგად რომ დაენახა ყველაფერი. მაუგლი სპილოების მწკრივს შეუერთდა. ფეხშეწყობით მიჰყვებოდა უკან სპილოების გრძელ მწკრივს. უეცრად პოლკოვნიკ ჰათხის ბრძანება გაისმა. ზურგისააკენ? მაუგლიმ ვერ გაიგო რა უნდა ექნა და უცებ სპლიხს ცხვირით შეასკდა. პოლკოვნიკმა ჰათხიმ მაუგლი შეამჩნია. ადამიანის ნაშიერი ხორთუმით აიტაცა. მე ადამიანს ჯუნგლებში არ გავაჩერებ, იყვირა მან. ეს თქვენი ჯუნგლი არ არის, პასუხი არ დააყოვნა მაუგლიმ. ამ დროს ბაგირა გამოჩნდა.
ბიჭი ჩემთან არის, უთხრა პოლკოვნიკს. ადამიანთა დასახლებაში მიმყავს. სამუდამოდ იკითხა ჰათიმ. სიტყვას გაძლევ, უპასუხა ბაგირამ. ძალიან კარგი, თქვა პოლკოვნიკმა. აჯობებს არ მომატყუო. მერე კმაყოფილი შეტრიალდა და სპილოების წკრივს გაუძღვა. მაუგლი ჯიუტობდა, მას არ უნდოდა ადამიანების სოფელში წასვლა. ამ წუთიდან საკუთარ თავზე თავად აგე პასუხს დაუღრიალა და გაეცალა ბაგირა. ჩემზე არი დარდო, მიაძახა გაბრაზებულმა მაუგლი. დიდხანს დაეხეტებოდა მაუგლი ჯუნგლში. ბოლოს დასასვენებლად ქვასთან ჩამოჭდა. უცებ ტოტების ლაწალუწი მოესმა. და სიმღერ-სიმღერით მომავალი დათვი ბალუ დაინახა. მაუგლი და ბალუ ძალიან სწრაფად დამეგობრდნენ. ბალუ მაუგლი შესთავაზა ჯუნგლში დამოუკიდებელ ცხოვრებას გასწავლიო. ბალუ მაჩვენა, როგორ უნდა მოეფხანა ზურგი ხეზე. მთელი ამ დროის განმავლობაში ბალუ ცეკვავდა და მღეროდა. მაუგლი დათვთან უფრო უკეთ გრძნობდა თავს. მე მომწონს დათვობა, თქვა მაუგლიმ. შენგან ისეთ მაგარ დათვს გამოვზრდი, უპასუხა ბალუ. თან სიმღერასაც გასწავლიო. უცბად საიდანღაც მაიმუნები გამოჩნდნენ. დაავლეს მაუგლის ხელი და მაიმუნების ქალაქში გააქანეს. ბალუმ დასახმარებლად ბაგირას დაუძახა. ბაგირა მაშინვე მიხვდა, რომ მაიმუნები მაუგლის უძველესი ქალაქის ნანგრევებში მეფე ლუისთან წაიყვანდნენ. ბაგირა და ბალუ მაუგლის გადასარჩენად გაეშურნენ ერთად. მაიმუნების მეფე ლუიმ იცოდა, რომ მაუგლის ჯუნგლში დარჩენა სურდა. ამიტომ შესთავაზა: შენ ცეცხლის გაჩაღება მასწავლე, მე კი ისე მოვაწყობ, რომ ჯუნგლში დარჩებიო. ამასობაში ბალუ და ბაგირა მაიმუნების ქალაქში მოვიდნენ. ბალუ მაიმუნის სამოსი მოირგო, ნიღაბი გაიკეთა და ცეკვა დაიწყო. როდესაც მეფე ლუიმ ახალმოსული დაინახა, ისე მოეწონა, რომ მასთან ერთად აცეკვდა და ამღერდა. სანამ ისინი ცეკვავდნენ და მღეროდნენ, ბაგირა მაუგლის გატაცებას ცდილობდა. როგორც იქნა ხელი ჩაავლო და გამოიქცნენ მაიმუნების ქალაქიდან. შემდეგ ქალაქი ბოლომდე დაინგრა. მაუგლიმ ბალუსგან გაიგო, რომ ისევ ადამიანების სოფელში მიდიოდნენ. გაბრაზდა და დახმარების სათხოვნელად კასთან გაეშურა. ამასობაში შერხანმა გაიგო, რომ მაუგლი სოფელში გაიქცა და მის მოსაძებნად გაეშურა. ის კასთან მივიდა და უთხრა: თუ ადამიანის ნაშიერს იპოვი, მაშინვე შემატყობინეო. სანამ კადა შერხანი საუბრობდნენ, მაუგლი შეუმჩნევლად ჩამოცოცდა ხიდან და იქაურობას გაეცალა. ის ძალიან მარტოსულად გრძნობდა თავს. საღამოს მაუგლი ერთ უდაბურ და ხრიუკ ადგილას მოხვდა. იქ ბუზღუნა და მავნე სვავები ცხოვრობდნენ. ნახე რა სგავს, ფეხები წეროსას მიუგავსო, იცინო და ერთი. ჰო, მაგრამ ბუმბული აკლიაო, გაიძახოდა მეორე. სვავები სიცილისაგან იჭაჭებოდნენ, მაგრამ ბიჭის ნაღვლიან სახეს რომ შეხედეს, შეწყვიტეს ლაზღანდაროპა. სვავებმა ბიჭის გამხიარულება გადაწყვიტეს და სიმღერა დაიწყეს. მაუგლი ჯერ გაიღიმა, მერე კი თვითონაც აღყვა სიმღერაში. ამასობაში შერხანი გამოჩნდა. შეშინებული სვავები ხეზე აფრინდნენ და იქიდან უყიროდნენ მაუგლის გაიქეციო, მაგრამ მაუგლი არ გაქცეულა. ის იყო შერხანმა ბიჭისკენ ის კუპა, რომ ამასობაში ბალუ გამოჩნდა და შერხანს კუთში ჩაავლო ხელი. სვავები მაუგლი და ბალუ ერთად შეებნენ შერხანს. ამ დროს ჩამოიღრუბლა იელვა, იქვე მდგარ ხეს მეხი დაეცა და ცეცხლი წაეკიდა. მაუგლი ხელი დასწაცა ცეცხლმოკიდებულ ტოტს და ვეფხვისკენ გაექანა. დაფეთებული შერხანი გაიქცა. ბალუ დაშავებული იყო და ძირს ეგდო, თუმცა მალე გაახილა თვალები. გახარებული მაუგლი მეგობარს ჩაეხუტა. ბალუ, ბაგირა და მაუგლი ბოლოს და ბოლოს მიადგნენ სოფლის საზღვრებს. მაუგლის სიმღერის ხმა შემოესმა.
წლის პირას გოგონა იდგა და მღეროდა. ბიჭი ხეზე აძვრა, უკეთესად რომ დაენახა გოგონა, თვალს ვერ აშორებდა. მსგავსი აქამდე არავინ ენახა. როცა გოგონა მაუგლის თვალი მოკრა, მორცხვად გაუღიმა. ბალომ და ბაგირამ დაინახეს, როგორ გამოართვა მაუგლიმ გოგონას დოქი და როგორ გაჰყვა უკან. მერე მეგობრებისკენ მოიხედა და გაუღიმა. ესაა ადგილი, რომელსაც მაუგლი ეკუთვნის, თქვა ბაგირამ. გონი მართალი ხარ, უპასუხა ბალომ და სიმღერ-სიმღერით გაბრუნდნენ ჯუნგლისაკენ.